მთავრობის ახალი გზავნილი ბიზნესს ხელისუფლება სპეციალური ერთეულის კომპანიის ჩამოყალიბებას გეგმავს, რომლის მთავარი ფუნქციაც ეკონომიკური მიმართულებებით მომავალში დასაგეგმი ღონისძიებები იქნება. ინიციატივაზე პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე მას შემდეგ ისაუბრა, რაც განაცხადა, რომ პროექტი ჩეკინ ჯორჯია გაგრძელდება. პრემიერმა ისაუბრა ქვეყანაში ტურიზმის ზრდაზე, თუმცა ყურადღება გაამახვილა იმ მიმართულებით კერძო სექტორის მდგომარეობაზე და არსებულ პრობლემებზე, რომელიც ბათუმში მარონ 5-ის კონცერტის დროს შეიქმნა. რა ინიციატივით მიმართა კერძო სექტორს გიორგი კვირიკაშვილმა, თამარ წიკლაური ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. შეუსაბამეთ ინვესტიციები დატვირთვას, რომელიც წელს საქართველოსია და სამომავლოდაც გაგრძელდება. ეს არის პრემიერ-მინისტრის გზავნილი ინვესტორების მისამართით. სწორედ პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისა და ტურიზმის ზრდა არის ის თემა, რაზეც გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის ხდომაზე დეტალურად ისაუბრა. პრემიერმა თქვა, რომ ის, რაც დღეს საქართველოსში ხდება ტურიზმის ზრდის მიმართულებით, სამომავლოდაც გაგრძელდება. გიორგი კვირიკაშვილმა ასევე განაცხადა, რომ სახელმწიფოს მხრიდან ტურიზმისა და ადგილობრივი ბიზნესის ახალისება გაგრძელდება ისეთი პროგრამებით, როგორიც არის ჩეკინ ჯორჯია. სწორედ ამიტომ მთავრობა სპეციალური ერთეულის, ანუ კომპანიის ჩამოყალიბებას გეგმავს, რომელიც სამომავლო ღონისძიებების დაგეგმვის მიზნით იქნება კერძო და საჯარო სექტორ შორის პარტნიორობის მოდელი. სამეთვალყურეო საბჭოში კი შევლენ როგორც კერძო, ისე სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები და შემოდგომაზე, როდესაც ბიუჯეტის დაგეგმვა დაიწყება, დაიგეგმება მომავალი წლის პროგრამებიც. მინდა ვთქვა, რომ და ინვესტორებს ვუთხრა, რომ ის, რასაც თქვენ ხედავთ დღეს საქართველოში, ანუ სასტუმროების უპრეცედენტო დატვირთულობა არ იქნება ერთჯერადი. და მინდა მოგიწოდოთ, რომ ინვესტიციები შეუსაბამოდ სწორედ ამ დატვირთვას, რომელიც წელს არის საქართველოში, და კიდევ უფრო გაიზრდება ეს დატვირთვა. და ნამდვილად დავადასტურო კიდევ ჩვენი გუნდის სახელით, რომ ასეთი წახალისება სახელმწიფოს მხრიდან ტურიზმის და ადგილობრივი ბიზნესის გაგრძელდება. უფრო მეტიც, ჩვენ გეგმავთ სპეციალური ერთეულის კომპანიის ჩამოყალიბებას, რომელიც იქნება საჯარო და კერძო სექტორს შორის პარტნიორობის მოდელი, სადაც სამეთვალყურეო საბჭოში იქნებიან შეყვანილი წამყვანი ტურისტული და სხვა სექტორების წარმომადგენლები, რომლებიც მიიღებენ უკვე მონაწილეობას დაგეგმვაში მომავალი წლის ასეთი ანალოგიური პროგრამის. და როდესაც ბიუჯეტის შედგენა მოხდება წელს შემოდგომაზე, წელსვე მოხდება ბიუჯეტირება მომავალი წლის ასეთი წარმოდგენების მთელი სერიის, უკვე კალენდარი შედგება. პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში სამომავლო დაგეგმილი ღონისძიებების პარალელურად მთავრობის ხდომაზე პრემიერმა ისაუბრა პროგრამის ფარგლებში უკვე ჩატარებულ ღონისძიებებზეც. მაგალითად, ბათუმში მარონ 5-ის კონცერტი პრემიერმა დადებითად შეაფასა, თუმცა თქვა ისიც, რომ კერძო სექტორი არ აღმოჩნდა მომზადებული ასეთი დატვირთვისთვის. სწორედ ამიტომ პრემიერის აზრით სახელმწიფოს მხრიდან მეტი დახმარება და კოორდინაციაა საჭირო კერძო სექტორის მიმართ. ბათუმის ღონისძიების შეფასებისას ამავე კონტექსტში კერძო სექტორის ერთგვარ მოუმზადებლობაზე ისაუბრა კულტურის მინისტრმაც. მიხეილ გიორგაძე ამბობს, რომ ბათუმში 40,000-მდე ადამიანი ჩავიდა და კერძო ბიზნესი ამისთვის ბოლომდე მზად არისო. ბათუმმა მართლაც ნახა უპრეცედენტო მოზღვავება ტურისტების, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ სახელმწიფო სექტორის მხრიდან ცოტა მეტი დახმარებაა საჭირო კერძო სექტორზე. ეს ეხება როგორც ცენტრალურ ხელისუფლებას, ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებას, ვინაიდან კერძო სექტორი არ აღმოჩნდა მთლიანად მზად ასეთი ტიპის დატვირთვის ზრდისათვის. და ალბათ მომავალში გასათვალისწინებელი იქნება, რომ უკეთესი კოორდინაცია იქნება საჭირო. ეს უფრო ეკონომიკურ ბლოკს ეხება. 40,000-მდე ადამიანი ჩავიდა აჭარაში და კერძოდ ბათუმში. კოორდინაცია იყო ძალიან ინტენსიური და კომუნიკაცია და ყოველდღიური. მე არ მგონია, რომ ეს ვისირთულეები, რაც შეიქმნა ბათუმში, იგივე ვთქვათ, კვების ობიექტებთან დაკავშირებით, ეს კოორდინაციის ბრალი იყო, ვთქვათ, კულტურის სამინისტროს ან ტურიზმის სააგენტოს ან დეპარტამენტის. აქ უბრალოდ, ვთქვათ, უფრო მომზადებულები, თავად კერძო სექტორი უფრო მომზადებული უნდა დახვედროდა ამას. ალბათ გარკვეული სკეპტიციზმი ალბათ იქაც არსებობდა ამ სექტორშიც.
ტურიზმის ზრდის პარალელურად კერძო სექტორის მზაობა და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვის ტურიზმის მნიშვნელობა იყო ის ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ეკონომიკის მინისტრმა ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრისას ისაუბრა. საუბარი შეეხო პრემიერის ინიციატივასაც ერთობლივი კომპანიის შექმნის შესახებ, თუმცა ეკონომიკის მინისტრი ბიზნესმენებთან ამ თემაზე საუბარს უფრო დეტალურად მას შემდეგ აპირებს, რაც ჩამოყალიბდება ზუსტი კონცეფცია. მანამდე კი სახელმწიფო და კერძო სექტორიც თანხმდება, რომ ქვეყნის ეკონომიკის ზრდისთვის ტურიზმი განსაკუთრებულ როლს თამაშობს. ეს არის პრემიერის ინიციატივა, რომ შეიქმნას ისეთი საბჭო, სადაც იქნება როგორც სახელმწიფო წარმომადგენლები, ასევე იქნებიან კერძო სექტორის წარმომადგენლები და ის თანხები, რომელიც ჩვენ გვაქვს მიმართული ჩეკინ ჯორჯიაზე და რომელიც აუცილებლად შემდეგ წელსაც გაგრძელდება, უკვე ყველას თანხმობით და ყველას ჩართულობით მოხდეს გადაწყვეტილება, როგორც ვადების მიხედვით, ისე კალენდარის მიხედვით, ისე ჩამოსაყვანი არტისტების თუ სხვა შოუების მიხედვით, ისე რომ ყველა წინასწარ იყოს გაფრთხილებული, ყველას თანამონაწილეობა იყოს ტურისტული კომპანიების თანამონაწილეობა, სასტუმროების თანამონაწილეობა, იყოს დანარჩენი კერძო სექტორის თანამონაწილეობა. წელს ჩვენ უპრეცედენტოდ დიდი თანამონაწილეობა ჰქონდა კერძო სექტორისგან, ჩვენ თითქმის 7 მილიონი შემოწირულობები მივიღეთ ჩეკინ ჯორჯიას მხარდასაჭერად. მე ვიც ძალიან ბევრი ბიზნეს ასოციაციის წევრი, ბიზნესმენები საკმაოდ აქტიურად აგრძელებენ ინვესტიციას ტურიზმში. ეს მიუთითებს იმას, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომ მომავალი წლების განმავლობაში ტურიზმით შემოსული ინვესტიციები, შემოსული ტურისტები და აკმაყოფილოს. რასაკვირველია, ზოგად პრემიერის მოწოდებას მე და პათოს ვეთანხმები. მარტივი არ არის რასაკვირველია, რომ ახალი ინფრასტრუქტურას ესტრაფად აშენდეს, მაგრამ ზოგადად ის, რომ ქვეყანაში ტურისტი შემოდის და ინტერესი არის, ზოგადად ძალიან კარგია ჩვენი ქვეყნისთვის. გარდა ტურიზმის განვითარებისა, დღესვე პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე და ეკონომიკის მინისტრმა ბიზნეს ასოციაციის წევრებთან კიდევ ერთ სიახლეზე ისაუბრეს. დღეს მთავრობის ხდომაზე განიხილეს კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც მთავრობა კომერციული ატაშეების ინსტიტუტს ქმნის. მთავრობის წევრების შეფასებით ეს იქნება ცვლილება, რომელიც ხელშეუწყობს ექსპორტსა და ვაჭრობას. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც მთავრობის ხდომაზე გახდა ცნობილი, აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ახალი საწარმოს შექმნას ეხება. კომპანია Woodmaster სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება პირდაპირი მიყიდვის ფორმით გადაეცემა. კომპანია ორი წლის ვადაში შექმნის ავეჯის, მერქნისა და მისი ნაწარმის, ასევე ყველა სახის საათებისა და მათი ნაწილების საწარმოს და 1 783 000 ლარის ინვესტიციას გაიღებს.